ჩვენი 19 ლექციის თემა არის ევროსაბჭოს საგანმანათლებლო პოლიტიკა უცხოური ენების სწავლების სფეროში. ხარისხობრივი ცვლილებები ჩვენი სახელმწიფო საერთაშორისო ურთიერთობებში და მათი გაფართოება, საზოგადოებრივი ცხოვრების ყველა სფეროს ინტერნაციონალიზაცია უცხო ენის ცოდნას აუცილებლობად ხდის ადამიანის პრაქტიკული და ინტელექტუალური მოღვაწეობისთვის. ეს გარემოება არის მნიშვნელოვანი ფაქტორი საზოგადოების სოციალური, ეკონომიკური, სამეცნიერო ტექნიკური და ზოგად კულტურული პროგრესისათვის და საერთაშორისო ინტეგრაციის მნიშვნელოვან საშუალებას წარმოადგენს. ყველაფერი ეს ამაღლებს უცხო ენის, როგორც ზოგად საგანმანათლებლო და პროფესიული სასწავლო საგნის სტატუსს, განსაკუთრებით ტურისტული პროფილის უმაღლეს სასწავლებლებში. ბევრ ადამიანს აქვს გააზრებული უცხო ენის შესწავლის აუცილებლობა. ამის გამო ჩვენს დროში დიდი მოთხოვნილება არის უცხო ენების შესწავლის ალტერნატიულ საშუალებებზე. გარდა სხვადასხვაგვარი ენის კურსები და ცენტრები, ბევრი სწავლობს უცხო ენას დამოუკიდებლად. ინგლისური, ფრანგული, გერმანული და სხვა ევროპული ენების შესწავლა პრიორიტეტული არის ევროპულ სახელმწიფოებში. ევროპის საბჭო უკვე წლებია ახორციელებს ენობრივ პოლიტიკას, რომელიც მიმართული არის პლურილინგვიზმის განვითარებისაკენ ევროპულ ქვეყნებში. კერძოდ, იგი ორგანიზებას უწევს და აფინანსებს სხვადასხვაგვარ პროექტებს უცხო ენის სფეროში. ამ პროექტების მიზანია წევრი ქვეყნების, წევრი სახელმწიფოების დახმარება უცხო ენის სწავლების საკუთარი ეროვნული საგანმანათლებლო პროგრამების შემუშავებასა და რეფორმირებაში, გამოცდილების და ტექნოლოგიების გაზიარებაში, უცხო ენების შესწავლის თანამედროვე მეთოდების შემუშავებაში. ამ პროექტების შემუშავებაში ჩართულნი არიან ევროპის საუკეთესო სპეციალისტები. ევროპის ქვეყნების პოლიტიკა უცხოური ენების სფეროში მიმართულია ლინგვისტური და კულტურული თანამშრომლობისაკენ ევროპულ თანამეგობრობაში უფრო მეტი ჩართულობის მისაღწევად. მულტიეროვნულ ევროპაში მოქალაქეთა ურთიერთობის მზარდი აუცილებლობა, მიუხედავად კულტურული და ენობრივი განსხვავებებისა, მოითხოვს განათლების ყველა დონეზე გრძელ ვადაზე გათვლილ ორგანიზებულ და დაფინანსებულ დახმარებას კომპეტენტური ორგანოების მხრიდან. ამიტომ ევროსაბჭო კულტურული თანამშრომლობის საბჭოსთან ერთად წლების განმავლობაში ახორციელებდა პროექტებს თანამედროვე ენების სფეროში. ასევე აწყობდა კონფერენციებს, სემინარებს და სხვა ღონისძიებებს ამ პრობლემის გადასაჭრელად. ენობრივი პოლიტიკის განხორციელებაზე ევროსაბჭოში პასუხისმგებელია ორი სტრუქტურა: თანამედროვე ენათა სექცია კულტურული თანამშრომლობის საბჭოში და თანამედროვე ენათა ევროპული ცენტრი. 1998 წლის მაისში ევროპის საბჭოს მინისტრთა კაბინეტმა ხელახლა დაადგინა, რომ ორივე სტრუქტურა აუცილებელია ევროსაბჭოს მიზნების მისაღწევად თანამედროვე ენების განვითარების სფეროში. მაგრამ ხაზი გაუსვა იმას, რომ მათი ფუნქციები უფრო ნათლად უნდა იყოს ჩამოყალიბებული და გადანაწილებული გამიჯნული ერთმანეთისგან დუბლირების თავიდან ასაცილებლად. თანამედროვე ენების სექცია დაკავებული არის ევროპის პოლიტიკის სტრატეგიული შემუშავებით ამ სფეროში და მისი უპირველესი ამოცანებია შემდეგი: საერთაშორისო კოორდინაციის და დიალოგის განხორციელება, სტანდარტების დადგენა, ევროპაში ენების შესწავლის ხელის შეწყობა, უცხო ენების სწავლების საშუალებებისა და მეთოდების შემუშავება, რეკომენდაციების და ენობრივი პოლიტიკის საერთაშორისო სტანდარტების დამუშავება. თანამედროვე ენების ევროპული ცენტრის პოლიტიკა კი უნდა იყოს პრაქტიკულად ორიენტირებული. ცენტრის ძირითადი მოღვაწეობა მოიცავს სასწავლო პროგრამების შემუშავებას, სემინარებისა და დიდაქტიკური ღონისძიებების მომზადებას, მონაწილეთა შორის დიალოგისა და აზრთა გაცვლის ორგანიზებას, საერთო სამეცნიერო კვლევითი პროექტების განხორციელებას, უცხო ენათა სწავლებაში მიღწეული გამოცდილების გავრცელებას. კულტურული თანამშრომლობის საბჭო თანამედროვე ენათა ევროპულ ცენტრთან ერთად და ბევრ სხვა ევროპულ ორგანიზაციასთან ერთად ამუშავებს პროექტებს თანამედროვე ენების სფეროში, რომლებშიც ასახულია ევროსაბჭოს პოლიტიკის ყველა მიმართულება მოცემულ საკითხთან დაკავშირებით. პირველი პროექტები განსაზღვრავდნენ საერთაშორისო თანამშრომლობის სტრუქტურებს, შემდეგი პროექტები ავითარებდნენ ლინგვისტური და საგანმანათლებლო პრინციპების საფუძვლებს, რომლებიც შემდგომ განსაზღვრავდნენ სხვადასხვა სფეროს განვითარების მიმართულებებს და გამოიყენებოდნენ პრაქტიკაში, ეხმარებოდნენ რა წევრ სახელმწიფოებს თავისი ენობრივი საგანმანათლებლო პროგრამების რეფორმირებაში. პროექტი ევროპის მოქალაქეთა მიერ ენების შესწავლა, ასე ერქვა ამ პროექტს,
რომელიც მოიცავდა 1996 წლებს, დასრულდა სახელმწიფოთა შორისი კონფერენციით ენათა სწავლება განახლებულ ევროპაში. კონფერენცია ორგანიზებული იყო ევროსაბჭოს მიერ და გაიმართა სტრასბურგში 1997 წლის აპრილში. მასში მონაწილეობდა 300-მდე მონაწილე 51 ქვეყნიდან. მათ მიმოიხილეს პროექტის შედეგები და შეაფასეს ისინი. ასევე შეიმუშავეს რეკომენდაციები წევრი სახელმწიფოების მთავრობების მიმართ შემდგომ ქმედებებთან დაკავშირებით. პროექტის შედეგები ასევე ასახული არის დოკუმენტურ მასალაში, რომელიც განსაზღვრავს საერთო ევროპულ სტანდარტებს უცხო ენების შესწავლა-სწავლების საქმეში. მათ შორის არის საერთო ევროპული სტანდარტი მომხმარებელთათვის, ევროპული ენობრივი პორტფოლიო და საწყისი დონეების აღწერა. კულტურული თანამშრომლობის საბჭომ ჩაატარა 31 საერთაშორისო სემინარი, რომლებზეც მოხდა კულტურული და საგანმანათლებლო საკითხების განხილვა. 47 ქვეყნის 2000 მონაწილე უზიარებდა ერთმანეთს საკუთარ გამოცდილებას და ამუშავებდა ახალ მიდგომებს ენების შესწავლისა და სწავლების საქმეში. სემინარებზე ასევე ისმენდნენ ანგარიშებს პროექტისათვის ევროპის მოქალაქეების მიერ ენების შესწავლა. ენობრივი პოლიტიკის სფეროში ევროსაბჭო მჭიდროდ თანამშრომლობს სამივე ხსენებული პროექტის განხორციელებაში. ამ ქვეყნებისათვის სწრაფად შემუშავდა სპეციალური პროგრამები, ღონისძიებები, რიგი სპეციალიზირებული სემინარებისა. პროექტის ენების შესწავლა ევროპის მოქალაქეების მიერ სამუშაო ჯგუფმა გაითვალისწინა რა გაწეული საქმიანობის შედეგები და გამოცდილება, მიღებული პროექტის განმავლობაში, კერძოდ კი სემინარების რეკომენდაციები, თავისი რეკომენდაციები მისცა წევრი სახელმწიფოების უცხო ენათა მასწავლებლებს და ოფიციალურ ორგანიზაციებს განათლების სფეროში. რა თქმა უნდა, ყოველი ევროპული ქვეყანა განიხილავს ამ რეკომენდაციების გათვალისწინების შესაძლებლობას საკუთარი სიტუაციური სპეციფიკის გათვალისწინებით. ეს გადაწყვეტილებები უნივერსალური არ არის და არც მარტივია ყველა ქვეყნისთვის. ზოგ შემთხვევაში ფინანსურმა ან სხვა ტიპის პრობლემებმა შეიძლება გაართულონ ცალკეული რეკომენდაციების დაუყოვნებლივ შესრულება, შეცვალონ განვითარების პრიორიტეტული სფეროები. ევროპის ენობრივი პოლიტიკის მიზნებისა და ამოცანების რეკომენდაციების ანალიზი, რომლებიც ეხება უმაღლეს სასწავლებლებში უცხო ენების შესწავლას, რეკომენდაციების, რომლებიც მიზნად ისახავენ მასწავლებელთა მომზადების დახვეწას, მოწმობს, რომ ევროპული საგანმანათლებლო პოლიტიკა თანამედროვე ენების სფეროში უნდა ისწრაფვოდეს. ევროპის საზღვრებში ადამიანების თავისუფალი გადაადგილების გაადვილებისაკენ, ევროპის ყველა მოქალაქის ურთიერთგაგების გაზრდისაკენ, ევროპული თანამშრომლობის დონის ხარისხობრივი და რაოდენობრივი ამაღლებისკენ, უცხო კულტურისა და ეროვნების ადამიანებისადმი, თრუ სტერეოტიპებისა და შეუწყნარებლობის არატოლერანტურობის უარყოფისკენ, დემოკრატიული სტრუქტურებისა და ნორმების გაძლიერებისკენ. ამ მიზნების განსახორციელებლად ევროსაბჭო აუცილებლად თვლის ევროპის ყველა მოქალაქისთვის სხვადასხვა ენაზე ურთიერთობის შესაძლებლობის მიცემას. მშობლიურ ენასთან ერთად მასზე დამატებით კიდევ ერთი ენის შესწავლის საშუალების მიცემას. სხვა ქვეყნების მათი განვითარების გზების შესწავლის საშუალების მიცემას პირდაპირი კავშირების გაცვლების შედეგად მიღებული პირადი გამოცდილების და ორიგინალური ტექსტების გამოყენების საშუალებით. გამოიყენოს მიღებული ჩვევები და უცხო ენაზე ურთიერთობის გამოცდილება ერთობლივად ორგანიზებულ საქმიანობაში. გაიაზროს მშობლიური ენისა და კულტურის სხვა ევროპულ ენებსა და კულტურებთან კავშირების მნიშვნელობა. გაზარდოს საერთაშორისო კომპონენტის როლი ეროვნულ სასწავლო პროგრამებში, სასწავლო დაწესებულებების მასწავლებელთა და მოსწავლეთა დოკუმენტებში. პროექტ ევროპის მოქალაქეთა მიერ ენების შესწავლის დასკვნითი ანგარიშის საფუძველზე და ამ სფეროში განხორციელებული სხვა ღონისძიებების გათვალისწინებით ევროსაბჭოს მინისტრთა კაბინეტმა მიიღო რეკომენდაციები წევრი სახელმწიფოებისადმი, რომლებიც ეხება თანამედროვე ენებს. რეკომენდაციები უნდა იქნას წარდგენილი კომპეტენტური სახელმწიფო და საზოგადოებრივი ორგანოების წინაშე და ასევე იმ ქვეყნების ორგანოების წინაშე, რომლებიც არ არიან ევროსაბჭოს წევრები, მაგრამ ხელი მოწერილი აქვთ ევროპის კულტურულ კონვენციაზე. წევრ ქვეყნებს ეძლევათ რეკომენდაცია: გამოიყენონ ყველა მისაწვდომი საშუალება, რათა უზრუნველყონ ზემოთმოყვანილი პრინციპების დაცვა და დასახული ღონისძიებების განხორციელება საგანმანათლებლო და კულტურულ ეროვნულ პოლიტიკაში. რეკომენდაციები შესრულებული უნდა იქნას ეროვნული და ადგილობრივი თავისებურებების გათვალისწინებით, ასევე წევრი ქვეყნების განათლების სისტემების თავისებურებების გათვალისწინებით. რეკომენდაციებში ჩამოთვლილი ძირითადი ღონისძიებები და
პრინციპები მიმართულია ევროპულ ქვეყნებში პლურილინგვიზმის გასავითარებლად. ეს რეკომენდაციებია. ხელი შეეწყოს ევროპელებს სხვადასხვა დონის ურთიერთობათა დამყარებაში რამდენიმე ენაზე და მიეცათ მათ საშუალება ახალი ენა შეისწავლონ მთელი ცხოვრების მანძილზე. შემდეგ გაიზარდოს საკვლევი ენების რაოდენობა და განისაზღვროს თითოეული ენისთვის შესაბამისი მიზანი. ხელი შეეწყოს უცხო ენების გამოყენებას არალინგვისტური საგნების სწავლებაში და შეიქმნას ასეთი სწავლების ხელშემწყობი პირობები. ხელი შეეწყოს კომუნიკაციური და ინფორმაციული ტექნოლოგიების გამოყენება სასწავლო მასალების გავრცელებისათვის ყველა ეროვნული და რეგიონული ევროპული ენისთვის. ხელი შეეწყოს კაშირებსა და გაცვლებს სხვადასხვა ქვეყნების დაწესებულებებსა და ცალკეულ ადამიანებს შორის განათლების ყველა დონეზე, ენობრივი და კულტურული ჩვევების შესაძენად ავთენტური მასალის საფუძველზე. ევროსაბჭო განიხილავს საკითხთა ფართო წრეს, რომლებიც ეხება ევროპის ქვეყნებში პლურილინგვიზმის განვითარებას. იმ წინადადებებს შორის, რომლებიც მიღებული იქნა კულტურული თანამშრომლობის კომისიის მიერ, უმაღლესი სასწავლებლებისათვის მაგალითად პრიორიტეტულია შემდეგი: საშუალო განათლების მაღალი დონე, პროფესიულად ორიენტირებული ენობრივი სწავლება, განათლება დიდებისთვის, ორენოვანი განათლება, ინფორმაციული და კომუნიკაციური ტექნოლოგიების გამოყენება, პროგრამა სწავლის სწავლა, ავტონომია სწავლებაში, საგანმანათლებლო კავშირები და გაცვლები, ცოდნის შეფასება, მონაწილეობა საერთაშორისო ურთიერთობებისათვის ენების განვითარების პროგრამაში იმ მოცულობით, რის უფლებასაც იძლევა განათლების ეროვნული სისტემა. წევრი ქვეყნების ყოველ მასწავლებელს უნდა ჰქონდეს საშუალება, გაიაროს ტრენინგები, რომელთათვისაც შემუშავებულია ეფექტური საერთო პროგრამები ეროვნული ენობრივი პოლიტიკის გათვალისწინებით.